ესე იგი ამ ვიდეოში ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ამ მომენტიდან თლიანად უყუროთ ვიდეოს და არა შუაში ჩაერთოთ და არ გაიგოთ დისკლეიმერი რომელსაც ახლა ვიტყვი. და ასე რა ვიცი, ანუ ბოლოდროა ძალიან შეوامჩნია რა ეს ამბავი რომ ჩამოყალიბდა რაღაც ბაბლი ჩემ გარ შემო აი ეს რამდენი რაღაც 1000 ფოლოვერი და აღარ ვერ გავcustId ამბავს ტელევიზორით რითი არ შვები ვერ მეთ ხალხს ვერ მივწდი ხო და ერთ-ერთი მიზეზი როგორც ზოოშალ მედია ხალხმა ამიხსნა არის რომ არ აშიარებენო ანუ უბრალოდ ალაიკებენ აკომენტარებენ და შენ შენ გარშემო ეს ბაბლი დუხს ვინც უკვე შეიკريبا და იმას არ ცდები, იმიტომ რომ არაშიარებინო და უნდა თქوارო დააშერე. მე არ შემიძლია ეს ყველა ვიდეოში დააშერეც ვერ ვიტყვი, მაგრამ სანამ махსოვს თქვენც დაიმახსოვრეთ ეს. მე ხო ყველაფერს ვაშიარებ, რასაც სადღაც რაღაცას ვნახულობ, ან განსაკუთრებით როცა ქართველი ტიპი წერს, რაღაცას ყოველთვის იმისას ვაშიარებ, რომ ხალხმა იმას მიაგნოს. ხო და გაიხსენეთ ეს ამბავი და თუ ვიდეო არის ხომ მე საინტერესო, ან მithumet ეს პოსტი დააშიარეთ. არტი ხავს დაシェアება და лайк сопро лайкиц каргие, имиторо мეს ესე ითulis ესデбилობა, თორე მეს ო არ მინდა лайკი იმისაც გავიგე რომ მადლობა რომ წაიკითხეთ. მაგრამ ის ესე ითulis YouTube-იც და Facebook-იც. და შეარი ვაჟნიარი, имиторо ამ ბუშტს გავწთე. რაღაცნაირად ხوامაც გაიგოს, имиторо ტელევიზორში რომ გამოუდივარ და რომ ვამბო, რომ ეს არის უჩაბაშidze, მე არ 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 არავინ არ გცერჩავს რომ წაიკითხოს სხვა ნიუსები. ხოდა მოკლედ ეს დღეს და ის ეს ამბავი რო მთავარზე როស្თავი ორი მეთქმევინება სულ ადამიანმა თქვა რო საქართველოში იgekme ანუ ვერ გავიგე აი ზუსტად ვერ გამოვიძიე ეს რა დოზით იgekმებოდა თუ ვარ ჰიპოთეზათიყო თუ აგერ ადამიანმა დაწერა რომ მე 4 გენერალი ვიციო მონაწილეობდი პროცესშიო რო ჩამოსულები იყვნენ და ვაზიანში უნდათ ბაზის აღshenebaო 5 წლის წინ তো ৪ წლის წინ, ხოდა რა, იყო არ ვიცით. ამიტომ ყველაზე ნაკლებად რაც მინდა მოხდეს, არის რომ როგორღაც ყოველთვის ხდება ხოლმე, აიციო სამაზე হাইპი რომ თავრობამ რაღაცაზე ძალიან გადაგვაგდო და მეორე დაიცდის თავრობა სამი ღედა მეორე დადებს მადისკრედიტირებელ პткиცულებას და მეორე თვით მოგვიყვდება ამაზე ლაპარაკის მუღამი. კარგად გაქვთ ეს მეთოდი და მოღამებული და ჩვენ ვაძლევთ ამის საშუალებას, იმიტომ რომ გადაუმოწმებელ ინფორმაციაზე ვიწებთ ტაიფს. ამიტომ ჯერ გასაკეთებელია გამოკვლევა და გამოძიება რა მოხდა ადამიანმა ტელევიზორში ეს თქვა არიან იძებნებიან სხვა ადამიანები, რომლებიც ამობენ რომ ამ პროცესში მონაწილეობდნენ. მაგრამ სანამ არ ჩატარდება მოკლევა, მათ შორის თუ საქართველოს თავობა არ უკასუხობს რა მოხდა, ეს მოკლევა უნდა ჩატარდეს ამერიკელებთან, ვინ იყვენ ჩამოსული, რა ლაპარაკი იყო, რა დონეზე რამდენად დამაჯერებელი რა, რა გარანტიების წтелობა იყო და ასე შემდეგ და ამის მეરે შეიძლება აუწიოთ ჰაიპი და ამის შემდეგ შეიძლება მოვთხოვოთ მთავრობას პასუხი, რომ როგორ შეიძლება ეს არის საქართველოს ინტერესების ღალატითქო. ან უნდა გამოჩნდეს, რომ ეს არ იყო იმდენად სერიოზული შემოთავაზება და ეს იყო უბრალოდ დათვარიელება, რომელიც არ გulisxmonda gaqdzelebas. Da mashin storiya, tavro, anu tavrobis gadaqqetileba, rom ar gaqwa am ar ar miqo amashim monatslo. Anu tavroba tu gairkwa, rom Amerikis Maqalshinosnepisgan aseti gegmebi ipo sakmarisat seriozuli mashine sar interesis ghalati. Is mashinatski tu თავრობა მოარიყია, რო თქარ просто არ შეყვა ამ მოლაპარაკებებს. ეგ ეცღალათია. ავხსენი ყველაფერს რატომ? რას ნიშნავს ბაზა ყოფს ავხსნი ა ვიდეოში და თუ ეს ეს იყო უფრო მეტი хиფათის შემცველი და კონკრეტულ შემოთავაზებებს არ შეიცავდა, მაშინ თავრობის gageba მე პირადად მაინც გავყვებოდი ამ საკ პროცესს, იმიტომ რომ მე არ მჯერა რომ ამერიკა კი არა და რო ზოგადად სხვა ქვეყნებမှာ უნდა დიდი ნაბიჯები გადმოდგან და ჩვენ ჩმორებივით ვიჯდეთ და არაფერი არ გავაკეთოთ და მარტო ნაბიჯებს ველოდეთ მე მიმაჩნია რომ ჩვენ უნდა უმუშაობდეთ მაგ მიმართულებით და ხიფათი შემცველი არი თუ არა მაგ ხიფათებსაც უნდა ვითვალეთ მაგრამ თქვათ ქართული ოცნების ამომრჩევლისგან ხო YouTube-ზე ატვირთავ ქართული ოცნების ამომრჩევლისგან გასაგები იქნება ჩვენი ყველა სიდანერჩენების არმ ხარდაჭერა თუ ეს შემოთავაზება სერიოზული არისო და პირიქით ანუ როგორც წინა მიტინგმა 7 9 აგვისტოს მიტინგმა ჩვენა თუ ჩვენ შევძლებთ რომ გამოვაჩინოთ რამხელა დაღალატება საქართველოს ინტერესების უსაფრთხოების ინტერესების და ასე შემდეგ ეს ყველაფერი რაც მოხდა თუ მოხდა გამოსადის გამოსაკლავი გამოსადები და ამ პროცესში ჩაერთვება ქართული ოცნების ამურჩველი მაშინ ყველაფერს მივაღწევთ აი ესე გამოჩნდა წინაზე да, аметом ძალიან უშულოვანია, რომ ეს ინფორმაცია ჯერ გადამოწმდეს, სანამ хаიპი აიწევა და მე რე ай чандеს კონკრეტულად ქართული ოცნების მიერ ყოველ შემთხვევაში არასაკმარისი დაინტერესება. და чандеს, რომ хифати naklebi иgo vitre бенефити. Хода. Еха рашия сакми. Да политикоси, რომელიც амბობს, რომ базис აშენება ამ ქვეყანაში, ანუ რომელიმე დიდი იმპერიის ბაზის აშენება რომელიმე ქვეყანაში არ არის უსაფრთხოების გარანტიები, ანデბილია, ან მათ ყואრა გადაჭვიდეთ რომელი. ეხლა აუხსნი რატომ. ნები, აი მაგალითად სომხეთში რო რუსული ბაზაა, ხომ ჩვენ ვრადიცით, რომ უსაფრთხოების გარანტიას ნიშნავს სუვერენიტეტის გარანტიას ნიშნავს სომხეთის მარტივად გასაგებია ეგ ამბავი, ხო? ან რა ვეისტონშია პოლონეთში ან ასე შემდეგ. ანუ სიტუაცია ისეთია. თავისით ბაზა თუ ის ბაზა თავისთავის ჩაიკეტება და არაფერს არ გააკეთებს და ქვეყანასთან მულაპარაკებს არა წონს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, პრინციპში ნაკლები უსაფრთხოების გარანტია, მაგრამ როდესაც ქვეყანაში ამერიკა, ჩინეთი, რუსეთი, ბრიტანეთი, საფრანგეთი ბაზას აშენებენ, ამის შესახებაც წინასწარ მიმდინარებს მულაპარაკება ამ ქვეყანასთან. და ბაზის ჩადგმისას მეორის ყველა ეს ქვეყანა ყველასგან გარშემო ეთხოვს მინიმუმ რაღაც 100 კილომეტრიან უსაფრთხოების რადიუსს, რომ 100 კილომეტრზე რაც მომიახლოვდება, ყველაფერი მტერია. მინიმუმ ასე ახолმე რა, რომ აი ბაზარო ჩაიძგა, ვიცი რომ თემო მირეკავს, რომ უნდა გამოვიდეს და ჩაწეროს ხმები და თემო ლაივზე ზივა, რო ვერ გპას ხო, მაბათი. ხოდა ბაზარო უნდა ჩაიძგას აა მინიმუმაა 50 კილომეტრი ან 100 კილომეტრი, რომ არანაირი SU-35 ჩვენ თავზე არ გადაიფრენს, ბაზის თავზე არანაირი რეიპერი არ მოფყოლაფერს ჩამოვაგდებთ. ყველაფერი რაც შემოვა რაღაც რადიუსში, მით უმეტეს ძიმე ტექნიკა მოგორდება, ყველაფერი განადგურテრად აღიქმება ეგრევე. იგივე პირობები აქვს რუსებს, რომ არანაირი რუსულ ბაზასთან შლიგინი არ მოსულა არაფრის. ყოველას ასეთი პირობები მერე ძალკე მიმდი ანუ ეს არის ხომ შემოთავაზება მოთხონის სახით კი არის პირიქით არის ანუ ლაპარაკი ყოველთვის არის რომ აი საქართველოს რობაზა ჩაგिदගත් რა გინდათ თქვენ ამისთვის და აი საქართველოს შეუليا და აყენოს ზოგიერთი კითხები მაინც დასვას რომ ანუ აი სადაც ანუ ზოგადად, სადაც ერთი ბაზა ყოველთვის ნიშნავს, რომ მომოვალაში მეორე ბაზაც, ხო, ანუ დაუშვათ თუ აზიანსგანი ხილავდნენ, აზიანში შადგმული ბაზა და 100 კილომეტრიანი რადიუსი ნიშნავს კახეთი თბილისში და ქართლის ყველაფრის უსაფრთხოების ზონაში მოხვედრას, გარანტირებულად აი, ქართველები რო მათ შორის პრორუსები რო ოცნებობენ ხომ, რომ ჩვენ გმაგივრად ვინიომებს, მაგას ნიშნავს. ბაზის აღშენება შენ მაგივრად ვიომებწ ნიშნავს და შვენი კალახის მერისგან გამოცხადებული რომ ნატოში შეგვიყვანეთო, არის ისევ ტყუილი და უმეცრება, ანუ შვენ თუ როდეს მე ნატოში უნდა შევიდეთ ნატოში შესვლის მოსამზადებელი პროცესი აუცილებლად იარსებებს არავინ არ შეგვიყვანს ჩვენ ისეთ ესე აუ მაპის garaშ შეიძლება შევიყვანონ მაგრამ მაინც იქნება 3-5 წლიანი მოსამზადებელი პროცესი და იმ პროცესში ვართ ყველაზე ხიფათი ანუ თვითონ პრორუსები მაგას გვეუბნებიან რომ ნატოში შესვლაზე არ უნდა ვიფიქროთ იმიტომ რომ ის პერიოდი როცა განვაცხადებთ ეგ 2008ში ხო ეგ დაგwemართა რომ განვაცხადეთ რო გვინდა და ვერ მივედით ნატომდე, ხო? რას ვაპირებთ იმ პერიოდში? და მე ამაზე ბევრი ვიდეო მაქვს აწეული, რომ უნდა მივიღოთ სხვა ქვეყნების, უსაბრუნებობის გარანტიები. ეს იქნება პოლონეთი თუ უკრაინა თუ თურქეთი თუ ვირა ქვეყნები იქნება, უნდა ისინი ჩავრთოთ. მათ შორის სხვადასხვა ქვეყნებს, სხვადასხვა მოთხოვნები აქვს ჩვენგან რაუნდად ზოგი ექნება ეკონომიკური მოთხოვნები ზოგი აი რაღაც ჰეისია გვაშენებინეთ მაგრამ ყველაზე რეალისტურად მე მიმაჩნდა აი როგორც აჭარას აქვს უსაფრთხოების გარანტიები თურქეთისგან ეს ხო კარგად გესმით რომ აი მაჭარას აქვს უსაფრთხო იქ არ შეიძლება რუსული თვითმფრინავების პარპაში და არაბ თუ რამე საქართველოს ხდება აჭარაში უნდა გაიქცე რა თუ არა ომს არაპირებ ასეთივე ე უსა ფრთხოების გარანტიებს ქმნის ბაზის ჩადგმა. იმით თავის თქი არ ქმნის ის ბაზა თუ ჩადგებიან, გეოვნები და მარტო დაიძინებენ იქ, რა თქმა უნდა. არაფერი, ანუ ის ბაზა იმ როგორც წესი ამერიკა როდгас ბაზა დგას, დგამს ბაზას, იქ რავი დივიზია დისტოცირდება ხოლმე და იმის დივიზია თუ მომარაგება შე გადაფრენაში ვარჯიშებში წასვლა, მოსვლა, როტაცია და არავის არ აქვს იქ არანაირი ანუ თიფრინაოს არ აქვს უნ khả შემოფრინდეს, ტანქს არ აქვს უნ khả მოვიდეს ახლოს, ბაზის ტერიტორიაზე კი არა თანამედროვე იარაღის სროლის რადიუსში. ცულ არის მერე, ანუ ბაზის ჩადგმა ნიშნავს უზრუნ რادارების და ყველა ფერის სისტემების გამართვას მუდმივ ჰაერის პატრულირებას რაღა F16-ებით, F-20-ებით, ყველაფრით, რომ არაფერი ახლოს არ მოვიდეს, მუდმივ დაკვირობას დრონებით, მუდმივად დისლოცირჯემულ ანუ აქ ჯარია. ბაზის ჩადგმა ნიშნავს უზრუნ მარჟა ეკონომიკურ შემოსავლს, ადგილობრივიებისთვის, იმიტომ რომ ის ბაზად იმ ბაზის მომსახურე პერსონალი შეჭდება ადგილობრივი როგორც წესი, ის ბაზის უამრავის სამხედრო გადის გარეთ ცხოვრობს და დიპლომატიურ რაღაცებში მონაწილეობს. შეიმედეგა ჭამს, სვამს, წყალი უნდა და შესაძინებელი უნდა და სასვენებად რო გამოდის, იქვე გამოდის ტურიზმი ყველაფერი, ანუ ეს ბაზის ჩადგまりს უზარმაზარი შემოსავალი. გარდა ყველაფრის. და უზარმაზარი ამ კონტინგენტის ფესვების გადგმა გარშემო ხალხში რუს გამოც კიდევ ანუ იმ იმ დაწესებული 100 კილომეტრიანი რადიუსის გარდა კიდევ ვრცელდება უსაფრთხოების რადიუსი, რომ იქ საღაც სამხედრო ამერიკელი და ის არ უნდა დაიბომბოს არც ამ შემთხვევაში და არაფერი საფრთხე არ შეექმნას და არ უნდა გაიტაცონテროристоებთან და ასე შემდეგ ძალიან დიდი უსაფრთხოების კომბატსკული სხმობს ბაზის ჩადგმა. ხოდა საქართველოს შეუძლია ასეთი ლაპარაკი, თუ არსებობდა მათგან ინტერესი რაც ის ჭადგომაც რაც არის ჩვენთვის გადარჩენა, რაც არის ჩვენთვის იმის თქმა, რომ ამერიკა ჩვენ მაგirat იომებს. ანუ ამ ეს ჩვენ მაგirat იომებს, საერთოდ ვერ მოხდება. ამერიკა ჩვენ არ გადმოგვწეს განკარგულებაში ხუთ ბრიგადას და თქვენ წაიყვანეთ და იომეთ არ იტყვის. ეგეთი რამე ისტორიაში არ ხდება. ყოველთვის ჩვენ მაგirat იომები მომხდება, რომ მე აქ დავდგам სკამს, დავჯდები აქ ჩემი ავტომატით და მიჯდები აქ და თუ ვინმე გაგიტრაკებს, მე გამიტრაკა გამოვი, გამოვა. თორე შენ მაგივრად ანუ ერთადერთი ანუ ბაზის ჩადგმის შემდეგი ეტაპი არის ურთიერთდახმარების ხელშეკრულება რომელსაც არ დაგვიდებენ პატარა ქვეყანას და დიდ ქვეყანას არასოდეს იმიტომ რომ ჩვენ მეორედღეს აფხაზეთს დავართxam და მეორე ამერიკამ უნდა აფხაზეთი ომოს და შეიძლება აფხაზეთი რუსეთს იმიტომ რომ ჩვენ ვერ გავაჭერა და ამიტომ ყოველთვის ასეთ ასეთ ქვეყნებთან ამერიკა ასე აფორმებს ამ დაცვის კონტრაქტს რომ მე აქ გავაკეთებ გუმბათს ჩემი თავისთვის მათ ანუ საქართველო არის ძალიან გემრიელი ადგილი მთელი პლანეტის ყველა იმპერიისთვის. ანუ მე სულ ამობხომერო ჩიპი ათქო და ყველა ზოგი მე кайფია რომ რანაირი ჩიპი ხო ის ქართველებს რო ის გვაქრა ერთი ერთი გვაქრო აი ყო ესეთი ლამაზი და ესეთი მაგარი რასაც ბავშვი არ ვეთახვები რავი შოტლანდიაში წადით ეგეთი ლამაზი ეგეთი მაგარი მეტი არ არის მართლა მაგრამ ობიექტურად როშეაფასო ეს გლობუსი რო აიღო მოატრიალო და შეხედო ევრაზიისა და აფრიკის სუპერკონტინენტს აი მთლიანად აი ამ ხેલા სუპერკონტინენტს და იმის ცენტრიში დაარჭო თithi საქართველოს გაარტყამ და თუ აიღებ ამას როგორც ეკონომიკური გრავიტაციის იმას კიდე ამ თელ სუპერკონტინენტს და შეაფასებ ეკონომიკური გრავიტაციით ვაშე თბილისი გაარტყამ იმდენად ჯიპი არა ეს ადგილია მე ტquila არ არის ეს апрешуми гзыс გასავალი და სამყაროს ცენტრი. ანუ რაღაც პონჩი მართლა ეგრეა. აქ ბაზის ჩადგმა ძალიან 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 მომგებიანია იმისთვის, ვინ შეიძლება ჩადგას. და ამიტომ ამერიკის დაინტერესება დიდია და ამ დიდი დაინტერესება უნდა იყოს. Просто ამერიкас ყოველთვის ეშინია რუსეთთან პირდაპირ დაპირისპირების და ამიტომ არშובה, თორე განაი ამიტომ არშובה, რომ არ ღირს. ხოდა თუ ამერიკისგან არსებობს ეს მზაობა, არსებობდა და გავმაზეთ და ასე შემდეგ ისევ დასაყყიზიდან ნახეთ ვიდეო. ეს გამოსაძიებელია. მე არაფერი არ ვიცი, რომ ანუ ეს არის ჰიპოთეზა, კიდ რა და ადამიანმა თქვა, მე ორი ადამიანმაც და სამმაც დაწერა, რა ასეთი რამე იყო, მაგრამ გამოსაკვლევია რა მო რა იყო, რა დონის იყო, რა скуლის хმობდა რამდენად სერიოზული იყო ჩვენგან რა პასუხი გაეცა და ასე შემდეგ გამოსაძიებელი თუ ჩვენები არ გაგვცემთ პასუხს იქიდან არის მოსა მოსატანი ვინ იყო ჩამოს ვინ გენერლები ვინ ოთხი გენერალი ხოდა და ამ холоდ ამის მე შეიძლება хаიპი საწევა და მსჯელობა იმაზე რომ დაგვაღალატა ჩვენ მომთავრონ შეიძლება არ დაგვაღალატა შეიძლება არ იყოს სერიოზული შეიძლება ისე ჩამოვიდნენ просто და ათვარიელს და წავიდენ და ვიღაც ადამიანებმა ჩათვალეს რომ имат აქ ბაზის გაკეთება უნდათ ანუ იმეთ პროცესს აქვს, აი ადგილია ბაზისთვის კი, აი ადგილი, მაგრამ ეგარნიშნოს რო ბაზი გაკეთება უნდა და ბაზი გაკეთება უნდა და ამ სარისკო მოულაპარაკებებში შესვლას არისკო, იმიტომ რომ თვითონ, ანუ ჩვენთვის ხო ნატოში შესვლაა სარისკო ის 5 წლიანი პერიოდი და კიდევ უფროს არისკო არის ის ორთვიანი ეპიზოდი, როცა მოულაპარაკებები უნდა მიიოდეს. ეს მოულაპარაკებები ამიტომ უნდა მიიოდეს საიდუმლოთ, ხელმოწერის მომენტი უნდა მოხდეს საიდუმლო და ამ მოულაპარაკებების ერთ-ერთი ნაწილი უნდა იყოს, რომ სანამ ფიზიკურად ბაზას აღшенებთ, მანამდე უნდა დაერქვა სამ ადგილს რომ ეს არის გუმბათი და აქ ფრენა აღარ შეიძლება ტანკები ჩმოვარდნენ აღარში თורה ჩვენ რა ვქნათ ანუ სანამ სანამ ფიზიკურად ამერიკული დივიზია ჩადგება ვაზიანში და მაკედიდან ანუ მაკედიდან ამ ღევანდელიდან ჩადგომამდე როგორ გადავრჩეთ ხოდა ამიტომ მ შეიძლება გაკეთდეს მეური გზა არის როგორ ხორციელდება ეს რეალობაში რა ჩვენ უნდა დავიწყოთ ვაზიანის რემონტი აი ესაა უცებ ვაზიანის რემონტი უნდა დაიწყოს ვაზიანში სახლების მოწესება და მე ერთ დღეში არ ხმნობ ერთ დღეში ჩვენ თან სუდაფრინავენ ამერიკული სატრანსპორტოები სამხედრო ერთ დღეში უნდა ბრუხდ და გაივსოს ეს ბაზა რა ორი ბრიгада ხალხით რომელსაც შეიძლება დაყოფილი არა აქვს საკმარისი მაგრამ აქვს აი ეს ამერიკელი სამხედროები არიან აქ ფიზიკურად ცხოვრობენ ძინავთ ეს უკვე მათი ტერიტორია და გუმბათი უკვე მოქმედებს მათზე 100 კილომეტრიანი და მეરે უნდა გამოცხადდეს, რომ ხელი მოეწერა ხელშეკრულებას ბაზის აშენების შესახება. იმისთვის, რომ გადავრჩეთ იმortვეს და ამ პიროვნებებში ვერასდროს ვერ გავედი პიროვნების ჩამოსათვლად. პიროვნების პიროვნებებში უნდა ითქვას, რომ რა იქნებ ბარემ ორი ბაზა აღვნიშნოთ, ერთი აღმოსავლეთში, ერთი დასავლეთში. აიქნებ და ეს ხშირია, რომ ეს 100 კილომეტრიანი რადიუსი მრგვალი რადიუსი კი არ იქნება, ეს 100 კილომეტრიანი რადიუსი აი გავრცელდეს ბარემ კახეთის ბოლომდე, აქ აკამდე, აქ აქა, ანუ აქ იყოს 130, იქ იყოს 80 და იქ იყოს 127, რა. ეს შეთანხმება რა, ზონა გადაცცა საქართველოს ამერიკის უსაფრთხოების კონტროლში. იქ ჩვენ სამხედროებსაც შეიძლება დაეზღუდოთ რაღაცეები, დაუშვათ, ანუ ეგეც მოულაპარაკების ამბავია, რომ რაიცი თავრობა შეიძლება შეიცვალა, ვიღაც გიჟი მოვიდა და რაღაც წვრთნებს ატარებს და რაღაც რაკეტები უნდა ისროლოს ამერიკის შეიძლება ამერიკის ბაზა თუ ამერიკის ბაზის გვერდით და რაღაც ეფოს დაურს არ გაარტყას ან რაღაცა, ჩვენც შეგვეზღუდება ეგ მანდ ვაპარკებ მაგრამ აი ეს რაც ქართველები ოცნებობენ რომ ჩვენი შვილები მშვიდა ცხოვრობდნენ რომ საქართველოს ეკონომიკური განვითარება შეძლოს და რომ ამ ამ ზონაში შეიძლება იყოს და ეს ბაზა და უსაფრთხოება მოიტანს ინვესტიციების ტალღას ანუ გარდა იმისა რომ თვითონ ბაზაა ეკონომიკური ზრდა თანაც შეიძლება რეგიონისთვის მის გარშემო კიდევ თვითონ ის რომ როგორც ის ხო კარგად გესმოდათ რომ ტრუბა პროვოდი უსაფრთხოების გარანტია ხო შევარნაძემ რაც დაიწყო და რომ მაგან გადაარჩინა საქართველოს ობჯში არსებობს სუვერენიტეტად ის რომ ეს მილი რო არსებობს ეს ბევრისთვის ჩადებული ინტერესია ხალი მოყვანილი ინვესტორებია და ე რააც უფრო მეტი ინვესტორი კიდე უფრო უსაფრთხოების გარანტია რო არ მიგატოვებენ და ბაზარი აბსოლუტური ხარიშში უსაფრთხოების გარანტია იმის იქით ანუ მართლა არ არსებობს მე შემდეგი არის ხალხ შეკრულება უთიერ დაწვის შესაძებ მეტი და ვინც რუსეთומია და თავი სიტყვებს რომ ვითომ ამერიკული ბაზა არნიშნავს, უსაფრთხო რუსული ბაზა ხო ნიშნავს უსაფრთხოებას, ხო გესმით ხო თქვენ ხო კარგად იცით რომ სამა იმ სამაჩაბლოში და აფხაზეთში ჩადგმული ბაზები მაგას ნიშნავს რომ ჩვენ ვერ დავესხმებით თავს იმ რეგიონს, იმიტომ რომ ის ბაზა რა ჩვენ რა გვერძევს 25tier-ის გავაკეთებთ და ბაზა ფეხზე დაიგიდებს, როგორ იქნება ეგ ამავი ხო, ხო შეუძლებ პირველად, ჩამოგვიგდება ეგ ერევე ყველა ფერს. იმიტომ რომ განცხადებული არის ეგ რომ არანაირი თუანთვის მოძრაობა სამხედრო აღარ შეიძლება, იმიტომ რომ რუსული ბაზებია იქ და აი აქ ამატება შემდეგი ვითხო ამერიკელებს ან შემდეგი მოლაპარაკებისაგან რომ რუსულ ბაზებ ზე რავშვებით, ანუ როგორი უნდა იყოს ეგ თქვენი ბაზიდან 50 კილომეტრიში უნდა რუსული ბაზა იყოს, ანუ თქვენ რო აკე ფ22 რო აფრინდება და სიჩქარეზე გასვლას რო დაიწყებს, რუსულ ბაზას უნდა გადაუფრინოს,quela jerze დაquela jerze აპირეთ რო შეგეშინდეთ რო იგლათი ჩამოაგდეს, ვინ მე? როგორი იქნება ეგ ამბები, როგორი იქ რო შემოპარული დერგე რო შემოძროს და რაღაც ინფორმაცია მოიპაროს ან ამერიკელი დაიჭდა, ატყვევოს და გადაიყვანოს და დაკითხონ ან როგორი რა დაიგამბავი და აუცილებლად მან იქნება ამერიკის მხრიდან ის ის გარანტიებიც რომ ამერიკა ჩვენ მაგივრად მოითხოვს რუსული ბაზების გაყონას მისი ბაზის ანუ მან ერთვება ეს გაეროს მომენტი და ის რომ ჩვენ გვაქვს სუვერენიტეტი რომ ეს არის ჩვენი ტერიტორია და ჩვენთან ამერიკამ დაამყარა მოლაპარაკებები და ბაზა ჩადგა ასე მოლაპარაკებულად და რუსული ბაზები არის არალეგალური და შესაბამისად უნდა გავიდეს ეგ ანუ აი ესეთი პირობების მიღწევა შეიძლება თუ ამერიკელებისგან არცებს მზაობა ინტერესიამდე თarsibobs ყოველთვის იყო თუ ამერიკელებისგან არცებს მზაობა რო ჩადგან ბაზა მე აი ეს უნდა ე ამაზე უნდა მიდიოდეს მול აპარაგები და ეს მול აპარაგები უნდა მიდიოდეს ჭუმათ რო რასგुलिस ხობს თქვენი მზაობა რა ანდონეზე პროსტა ბაზას ჩადგამთ და თვალებს და ხუჭავთ რო 50 კილომეტრითი რუსული ბაზაა და რაღაც э конфликту ვითარებები რო შეიძლება მე გავფარცხოთ ნახოთ რა იქნება როგორ როგორ მოვაგვარებთ იმას რო წინვალის ბაზარი ეგერ თქვენ გვერდით და იმეთ არა აქ და კოფლის უფლება და სანამ პირველად დაველოდოთ პირველ გადაცებულ ამერიკელ ჯარისკაც პირველ ჩამოგდებულ რეპერის დრონს ან რაღაცას და მეਰੇ ვილაპარაკოთ ოკეი ту барои мамазет замохвалт ро ай ра ра радиуси 100 километр икнеба да сад дам таврдеба имаши ра учи са гаражоши дам таврдеба хази да имисикит ро мохтес икит ро иприно су 35 дан შეიძლება мосула ткуни азри ту чун чамо вагдот ту рас ра ра салапар мере ай ихла ро базас ак чадгамт კვაძუგდიჩი როდის ჩადგამდ? 5 წლის მერე? 7 წლის მერე? და მანამდე როგორ როგორ გავაკეთოთ იქნებ ჯობია რომoverline მაკაც ჩადგდ და ზუგდიჩის ჩადგდ და მითუმეტეს შავ ზღვაზე ანუ 100%-ით ანუ შავი ზღვის სანაპიროსთან სადმე პოტში თუნდაც მე ამერიკას ძალიან ჭირდება ანუ ყველაზე ბედნიერი იქნება რომ ის ჩადგას ბაზა ანუ კვაზიანზე უფრო და მითუმეტეს ორი ბაზა ვაფშე კარგია რა ერთი ამ გრავიტაციულ ცენტრში და ეკონომიკურ ცენტრში და მეორე შავი ზღვის სანაპიროს ხოდა აი ეს ყველაფერი მოულაპარაკებები ძან ლოგიკური და ტრალებსში ადვილი საწარმოებელია თუმັດგან არსებობს მზაობა რუსეთთან ამ ქიფში დასვლაზე. აქამდე ეს მზაობა არ არ იყო. ანუ 2008-ში როცა ჩვენ როცა მიშამ გამოაცხადა რომ საქართველოს ჩატარებული წვრთნები ნიშნავს რაღაც გარანტიებს, ეგ ეგრე არისო, არავის არაფერი გარანტიები არ ქონდა, არაბნები ხელი არაფერზია არ ქონდა მოწილი საერთოდ. და აი ეს ბაზის აღshenების და უსაფრთხოების ანუ ჩვენ ჩვენ ისხრივ დავდებთ უსაფრთხოების გარანტიებს, რომ ჩვენ რაღაც сам хетрофренებს არ განახორციელებთ ამ კოლგების რადიუსში და რაღაც სასროლეთზე გასვლისას შეიძლება ვაფრთხილებთ რომ აი ეხლა ვაპირებთ გავიდეთ და გავისროლოთ კახეთში და რაღაც ასეთები ჩვენც შევიზღუ ჩვენი სამხედროებიც შეიძლება იზღუდებიან ასე მაგრამ თავის მხრივ ეს და ეს ამიტომ დიდი კონტრაქტი იქნება საქართველოს და ამერიკას შორის რას რაპასუხისმგებლობის ვიღებს ჩვენ და რაპასუხისმგებლობის იღებს ამერიკა მაგრამ ეს იქნება კონტრაქტი ფიზიკური რომელსაც მე შეიძლება ლაპარაკი თუ აი მერეც ამერიკა არ და მე შეიძლება ლაპარაკი რომ აი ამერიკამ გვიღალათ და 2006ში ამიქერს არ უღალატია არაფერი გარანტი არ არსებობდა არაფრის მარტო რუსეთთან გადაატვირთვას აკეთებდა და ჩვენ არ წავიკითხეთ ზურათ პოლიტიკური ვითარება 2006ში 2006ში არ წავიკითხეთ 2008 მოხდა ხოდა მე არ ვარ ყოფრო 2008 2006ში dagegen პუტლერმა ჩვენ 2006ში უნდა გავწვიკით რა ხდებოდა ხოდა და დღეს აი 2006-ში შეგეშინდა თქვენ რუსე პრორუსებო, ცოტუმი بيان მიდოდა თქვა, პრორუსებო, 2008-ში შეგეშინდა და 2006-ს აბრალებთ, თუ ეს საუბარი იმის შესახებ რომ ამერიკან ბაზის ჩადგმას აპირებ და სიმართლეა და თუ კიდევ არსეოს ეს, ისა ეგ ეგარი, მაგის გადაჭრა, თქვენი შვილების მშვიdad გაზრდა არის, თქვენი ახшенებული ქონების გარანტია არის, რომ ის გადარჩება. აი ყველამ ვინც რაღაც სახლი აშენეთ, გაა ремонтиეთ, იმან ხანა იყეთ, ყველაფერი ხო შეგძება რაღაც რომ ერთ დღეს ეს ყველაფერი დაინგრევა, დაემხობა, იმიტომ რომ მოვარდება აქ გიჟი პუტლერი და აი გააღარ მოხდება. თუ ამერიკა გააკეთებს იმ ბაზის გუმბათს, თქვენი ქონება გარანტირებულია სამუდამოდ. აღარავინ აღარ შეეხება. ყველაზე დაცული იქნება ერთ-ერთი ყველაზე დაცული ხმა პლანეტაზე. ოღონდ თქვენ გამო კი არა, ამერიკის გამო, ის თავისი ინტერესია. როდის დაიცვას თქვენ ვაბშე არაფერი ანუ ის კი არ არის საქმე რომ თბილისელების ცოცხლე აღიღოებს ისე ძაან რა თქმა უნდა აღიღოებს იმ გაგებით რომ გჭირდება ეს ხარდა ჯერა ეს რეგიონი ეს ზონა გულები და სულები ჩვენი თუ რაღაცა ართ მაგათ რა ტერმინი ჰარცენზოლს მაგრამ თავი არის რომ ამ რეგიონში აი ამ სამყაროს ჭიფში სამხედრო ბაზა მით უმეტეს ორი და ერთი საზღვაო მაგედან ამერიკას უზარი რეგიონის მოგი რეგიონი მოიგო ам ди глобальной геополитикой в заложи. Амитом матусь ძალიან მომგებიანია. და ამის დაცვა ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ დაცვაში იგულისხმება რომ არ მოხდეს არანაირი დაზურვა არანაირი შემოფენა არანაირი ძიმე ტექნიკა არანაირი სროლა არაფერი მსგავსი. ვсё, ეს зонаა გაхтаება ეკონომიკური ყავილების ზონა. ჩვენც ანუ აი სურო გინდათ რომ ჯარი გავაუქმოთ თუ სავალდებულო და მარტო ყავდეს საკონტრაქტო რომელიც მონაწილეობს რაღაც სპეცოპერაციებში და რა ცემში აი მაქან შეგვიძლია მაгазиზე გადავიდეთ. იმის მერე რაც აქ ამერიკული ბაზა იქნება. амито ყველა პოლიტიკოსი რომელიც ამს რო ამერიკული ბაზა არნიშნავს უსაფრთხოებას ან მათ ყარა ან დებილია და ყველა პოლიტიკოსი რომელიც ამს რო ნატო მიგვიღოს პირობების гараჟში სინამდვილეში გატყუებთ იმიტომ რომ ნატო არ მიგი იმიტომ რომ ნატო ძალიან დიდი ორგანიზაცია და პირობების гараჟში ნატო მომდა მიიღოს რაღაც პატარა ქვეყანა გაუგებარია და კაკراس მაგას გატყუებთ რომ ერთადერთი გზაა რომ ნატომ ჩვენ მიგვიღოს როდესმე არის რომ გავიაროთ ის მოსამზადებელი პერიოდი რაც უნდა გავიაროთ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ნატოში მის ახები შეყვანა ყולםი წინს ის. და ერთადერთი შანსი ეგ პერიოდი გავიაროთ და არ გვვაშინებდნენ პრორუსები იმითი რომ ამ პერიოდში თუ დაიწხვეთ გადაგივლით რუსეთიო, ერთადერთი შანსი ამისა არის რომ ვიღצא მოგვცეს უსაფრთხოების გარანტიები და უსაფრთხოების გარანტიებს ესე საზღურს იქიდან არავინ არ მოგცემს, რომ ჩვენ იქინა შემოواردდები და დაგეხმარებით, თუ მაგი არ ხდება პლანეტაზე, ეგეთ რამე არ ხდება. машин urtier da tsvis kontrakti da million. ertad-erti amisi gza ari bazebis chadgma chuentan. ikneba es turkuli, britanuli, kanaduri, avstraliuri, amerikuli, visats gambedaooba eqopa. da zala. da amerika dges aris planetaze qvelaze zliyeri samkhedro kveqana planetaze. tanats prosto qvelaze kera uakhlois or nebis mer kveqanaze ertad aghebulze. mati doktrina aseti. khoda amiton tu კიデオ გამიორებ, გამოძიება და გამოკვლევა არის საჭირო. რა რა დონეზე არშეფობდა ეს მოლაპარაკებები და რა წონა ჰქონდა ამ ყველაფერს და სად მიდიოდა და რა სურვილები არსებობდა ამერიკელებისგან თუ არ არსებობდა გასაგებია რომ ხო ნუ ისე ჩამოვიდნენ ოთხი გენერალი და ჩვენ რო ვესია მომნებინეთ რაღაცები თქვენ ეს რა მაგარი ბუნება რა кайმთა რა კარგი აეროდრომი გამოვიდო და აქ და წავიდენ და ჩვენ ჩავთვალეთ რომ ეს მათ ბაზათુંндоდათ და მაშინ არ არის ჰაიპი ასაწევი არაფერი და სწორია ჩვენი მთავრობა რომ ამაზე ყურადღება არ გაამახვილა იმიტომ რომ შარი უფრო მეტია ჩვენთვის ვიდრე მონაგარი машин તું არ იყო ეს სერიოზული. და თუ ეს სერიოზული იყო, თუ არსებობდა მთელობა პრემიერთან და ლაპარაკების, თუ ასე შემდეგ და პრემიერი ან არ დაელაპარაკა, ან ანუ დაიგეთ როგორც ხშირად ხდება პოლიტიკაში, რომ კი, კი, აი, თვისში უქნათ და არ არ მი აქედან აღარ წავიდა ინტერესი და იმათმა ჩათვალეს, რომ ინტერესი არ არის და რაღაც ასეთები. ორივე შემთხვევაში ძალიან დამნაშავია ქართული ოცნება ყველა საქართველოს წინაშე, ჩვენი შვილების წინაშე, ჩვენი სახლების წინაშე, ჩვენი ეკონომიკის წინაშე ყოველ ფრის წინაშე ეს არის უ დიდესი დანაშაული. ამაზე უფრო დიდი დანაშაული არ არსებობს, გაეკეთებინოს თავრობას. თუ ეს აა გამო ჩტება. ამაზე მინდოდა მელაპარაკა. ესე იგი კიდე კომენტარებში მეკითხებიან რამე შემოთავაზება ხომდა თუ ქართულოვნებასო. ესე იგი მე რაც გამოვიკვლიე ჯერჯერობით არის ესეთი რომ 2019-ში თუ რაღაც ასეთი არსებობენ ფიზიკური ადამიანები მოწმეები, ვინც ამ ამბავს შეესწრნენ. საქართველოსი ჩამოსული იყო ამერიკელთა ჯგუფი, რომელიც ავღანეთიდან გამოსვლისას საქართველოსი ჯარების გამოყვანას და ბაზის გაკეთებას განიხილავდნენ. და რაღაც ის გამო ამ პროცესმა არხპოვა გაგრძელება. აი ეს არის რაც მე გამოვიკვლიე. და თავარში ეთქვა რომ ჩვენი ქართული ოცნებამ არ დაინტერესდა ამითი. და გამომდინარე ამიდან ქართული პოლიტიკოსები როგორ იცავენ თავს ტრევანდელდრის მანძილზე, რომ თურმე ბაზის აღشენება რანაირი უსაფრთხოების გარანტირდა თქვა კუბახიძემ და კალაზენ თქვა რომ ორჩითო ბაზის აღشენებას პირდაპირ ნატოში მიგვიღეთ თურამი ტრაკი გაქთო, ეს მათი ავარდნა ჯერჯერობით შემთვის მიუძიტებს იმაზე, რომ ასეთი ამბავი მართლა იყო და ტრადი მართლა აეწuat, მაგრამ გამომდინარე ძველი გამოცდილებებიდან ხანდახან ასეთი ტრაკის აწواس გაითამაშებენ ხოლმე, იმიტომ რომ თვითონაც აზი არარიან რა მოხდა და მე процеსები რო გაიფარצება სადღაც დოკუმენტებს ამოძირავენ და გამოიჩდება რომ არიყო ნამდვილი შემოთავაზება ამის შესახებ არ მიდიოდო და ლაპარაკი ამის შესახებ და ჩვენ ოპოზიციამ უკვე ვაგინეთ და მე ჩვენ გამოვდივართ ხომეს სასაცილოები რომ რაზე ვაგინეთ ხო და ამიტომ ა მჯერად მე აი ეს ჩემი მოწოდებაა რომ ჟურნალისტებმა მიმართონ ყურადღება ამის მიმართულებით გამოიკვლიონ რა მოხდა მათ შორის ამერიკის მხრიდან გამოიკვლიონ ვინ იყო ჩამოსული რა საპირებდა რა შემოთავაზე იყო რა დონეზე მიმდინარეობდა ლაპარაკები რა მომენტში მოხდა დაზადונה და ვისი მხრიდან და მე მე ლაპარაკობ თამაზე რო ის რომ ამერიკელები ჩამოსულები იყვნენ და ვაზიანის ტერიტორიაზე რაღაცა დონის ბაზისაშენებაზე ეს რაღაცა და ზერვითი საუბარი არ არსებობდა, ჩემთვის ამ მომენტში ფაქტია, არსებობენ მოწმეები. Вот, ეს არის ნახור 100-ზე კავშირ და ზუსტად ვიდეოს დაწკებიტე. კომენტარში დავაგე რადმენმა ლინკი. ამერიკული სამხედრო ბაზის შექმნა საქართველოსი არ შეგვითავაზებიო წელს netgazeti. შეგავაზ დამისისრულო ტერიტორია და რაც საქართველოს უკეთ ამზადებს ნატოში ამედი შე არ შეუთავაზებია ამერიკული სახელმწიფო ბაზი საქართველოსში. Всё. რომ ის თვითონს ორი წლის წინ უკრაინში მომიწაყა ნ საქართველოსში ვიზიტ ყოფა, არ შეუთავაზი დივან მოვიდოს განუარ უთხრა როგორ განახტაზე, ხელხობებს წარმოდა დღეს товар მარხმა და უსო საქართველოსების თავში მაგრამ ეს ინფორმაცია არ და ასე თქვა რომ საქართველოს განახტა უსაფრთხოების გარანტი ვერ იქნება. ხო, მოკლედ, ეს იგი საილჩო ამბობს რომ ჩვენ არ შეგვითავაზებიაო рад нормаლურია რო საალშუმ თქვას კიდე გავიმეორებ რომ გამოსაკვლევი არა მოხდა ანუ მე ხა ყველა დიპლომატი იმაში გაეხვა მაგრამ გამოსადიებელია მაგრამ კობახიძის თქმა რომ უსაფრთხოების გარანტი ვერ იქნება არის ტყუილი ბაზა არის ყოველთვის უზარმაზარი უსაფრთხოების გარანტი და მოლაპარაკებები რომელიც ბაზის ჩადგმისას წარმოებს ამიტომ ეგ არის ტყუილი ან დაბილობა და ის რომ სახელმწიფო სიცრუეა ბრო ბაზას აპირებდნენ, ბაზარი არ არის. ამიტომ ჰაიპი ამ თემაზე აღარ ავწიოთ, რომ არაფერი არ არ ყოფილა იმདგან, თუ თუ იმདგან შეთავაზება კიდევ გამოსაკვლევია, თუ იმདგან შეთავაზება არ ყოფილა, ან არ იყო საკმარისად დამაჯერებელი ვიდეოს უყურეთ თლიანად, 4 ჯერ თქვი ეს ამბავი. თუ დამაჯერებელი შეთავაზება არისო, ქართული უცხო მოსწორად მოიქცა, რომ არ اقვა ამ ამბავს, იმიტომ რომ უფროსი ხიფათოა რაღაც იმეებში შესვლა. ქართულ უცხოების ამომრჩევლებствуის განსაკუთრებით, თორე მე იქით გადავდგმდი ნავიჯებს თქო მე ვამბობ, ვიდრე ამ ამბის გახმაურება. ეხლაც საქართველოსთვის ამ ამბის ეს გახმაურებას რომ თუ არ ყოფილა კონკრეტული შეთავაზება, ჯობია რომ ორივე მხარე მოარqos. ღია თუ რომ ესეთი რამე არ მომხდარაო. თუ აი ესე აი რაც ეხლა ყოფის სტადიას გითხულობ, ბაზარი არ არის. Всё, არანაირი შემოთავაზება არ ყოფილა. წერტილი. ოღონდ თუ ვიên მე გეტყვით რომ ბაზის ჩადგმა არ არის უსაფრთხოების გარანტიები და ასე შემდეგ არის დებილი ან მათ ყო არა ბაზის ჩადგმა არის უსაფრთხოების გარანტიები და ბაზის ჩადგმის შეთანხმება მოულაპარაკებები უკვე ვილაპარაკე ვიდეოში და თავიდან უყურეთ მოიცავს უამრავ კუთხეს რომელიც უზარმაზარი უსაფრთხოების გარანტიებია დამატებით. Всё, მე მგონი ამ მოწურე თემა. ან მოვწურე ნამდვილად. დააიტო ლინკები კომენტარებში, წაიკითხეთ SSH-უარყოფს, რომ ბაზის აღშენება არ შეგვითავაზები. ანუ ამერიკას არუნდა რუსეთთან დაピрисピრება და ჩვენთან ბაზას არ ჩადგამს ამ ეტაპზე. აი ეს არის, რაც ვიდეოში ვილაპარაკე, რატომ არუნდა და როგორ როგორ რა უნდა და რა არის პრობლემა ჩვენთან ბაზის ჩადგმის. და ეგ გასცა პასუხი საალჩო.